მამაო ჩვენო, რომელი ხართ სათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცაც სათაშინა, ეგრეც აქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენთან ანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსასდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ.